გიგო ტოქშოს ვიცხებთ და გიგო და მეგობრები. შენ კახეთში ცხოვრობ? კი, კახეთში ცხოვრობ. მე მიყვარს კახეთის სიმღერა. ა, რომელი სიმღერა? ხარება და გოგია. ხარება და გოგია. ო. ო, მაგარია. კი, ამარა. დადი, სადაური ხარ? მე ვარ იმერელი. მე ის იმერელი ვარ. ვა, რომელი ქალაქიდან ხარ? ქუთაის. ვა, მე ის. მე. ქუთაისო ჩემო, ჩემო დედულედო. ხა, ამარა. გარარირო. ქვენ ბენში წამოვიდა იმღერო. გამოგცით ახლა და როგორ იმღერებ, იმის მიხედვით მიიღებთ ჯგუფში. ჰალელუია. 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 მიღებული ხარ ჩვენ ჯგუფში. ძალიან მაგარი. ჩვენ ვართ ახალი ბოინდ ბენდი. Yo. Este y ahora sabe. Sami. Boys. Bagaria. Tanto por chise.